საბა ხუნდაძე, ვსწავლობ გივი ზალოსტანიშვილის ამერიკულ აკადემიაში, ვარ მე12 კლასში და დავიწყე ბილიარდის თამაში 16 წლის ასაკში. ერთ დღეს მე და ჩემმა მეგობარმა გადავწყვიტეთ, რომ წასულიყავით საბილიარდოში, 5-6 საათი ვითამაშით და ძალიან მომეწონა ბილიარდის თამაში და შემდეგ ნელ-ნელა დავიწყე ყოველდღე სიარული. ეს მოხდა 2007 წლის დეკემბერში და იმის მერე ყოველდღე ვთამაშობ ბილიარდს. სკოლას დავამთავრებ თუ არა, ვცდილობ რომ ყოველთვის მალე მოურჩე დავალებებს, რადგან შემდეგ საბილიარდო მეტროპოლში მოვიდე და დღეში 4-5 საათი ვუარჯიშობ. ძირითადად მაქვს ნათამაშები კომერციული ტურნირები, ასევე პროლიგა და სნუკერის საქართველოს ჩემპიონატი. ისევე როგორც ნებისმიერ დროს მისპარინგია თუნდაც ნოდარ ბაქრაძესთან, იგივე ზურაბ წერეთელთან და სხვადასხვა მოთამაშეებთან. საუკეთესო თვე ალბათ იქნება ჩემთვის ივლისი, 2018 წლის ივლისი, როდესაც ყოველდღე ვატარებდით კომერციულ ტურნირებს მეტროპოლში და აქედან ამ 30 ტურნირიდან მიახლოებით 8-ჯერ ვიყავი ფინალში გასული. აქედან 6 წავაგე ზურაბ წერეთელთან, ხოლო 2 მოვიგე და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცდილება ჩემთვის. ეს ივლისის თვემ ძალიან გამზარდა როგორც ბილიარდის მოთამაშე. 2-ჯერ წავაგე მეოთხედ ფინალი ლაივში გასასვლელი თამაში და იმედია ამ შაბათს ევროტურზე ვიქნები და ვერ მოახერხ, მაგრამ იმედია შემდეგ შაბათისთვის ლაივში ვნახავ. ყველაზე დიდი გამარჯობა ჩემი აზრით იქნება ზურაბ წერეთელთან, რომელსაც მოუგე 6-1 კომერციულ ტურნირზე ნახევარ ფინალში, ხოლო შემდეგ ფინალში გავედი და ის ფინალიც მოუგე ილო დელიბაშვილთან. ემილ თოფჩევთან 7-4 გამარჯობა პროლიგაში. იმედგაცრუება ბევრი მქონია და ისევ ძირითადად ზურაბ წერეთელთან მქონია, რადგან ყოველთვის მასთან ვთამაშობდი და ის იყო ასე ვთქვათ ჩემი მენტორი და მან შემაყვარა ეს თამაში. და მასთან მაქვს ძალიან ბევრჯერ წაგებული ეგრეთ წოდებული კონტრა, ანუ 6-7. მაგალითად ახლა პროლიგაზეც 2-ჯერ წავაგე მასთან 6-7. 14 ნოემბერს მივდივარ იტალიაში, სადაც სტარდება ღია ჩემპიონატი, ევროტური და იქ იქნებიან ისეთი მოთამაშეები, როგორიც არიან ნილს ფეინი, დევიდ ელკეიდი, ალბინ ოუშანი და ეკლენტ კაცი და ესენი არიან ის მოთამაშეები, რომელსაც მთელი ცხოვრება უყურებ და ამად განსწავლობ თამას და იმედია რომელიმეს მაინც ვეთამაშები. ჩემთვის მაქსიმუმი ალბათ რასაც მივაღწევ იქნება მოსკონის თასი, რომელიც ყოველ წელს ტარდება და ირჩევენ ევროპიდან ამერიკიდან 5 საუკეთესო მოთამაშეს და შემდეგ ეს 5 მოთამაშე ერთმანეთს ეთამაშება 11-მდე. ეს არის ალბათ ყველაზე გრანდიოზული თასი, რაც კი ტარდება ბილიარდის სამყაროში და ჩემი ოცნება ამ თასზე მოხდა და აქ ვითამაშე. ბილიარდს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი აქვს, რომ გინვითარებს კონცენტრაციას და თუნდაც იმაში დამეხმარა, რომ პრეზენტაციები ან თუნდაც ტესტებისთვის აღარ მენერვიულა. დიდი იმედი გვაქვს, რომ უფრო დაინტერესდება ხალხი ბილიარდით და იმედია ბევრ ადამიანს ვიხილავთ, ასევე ბევრ პატარა ბავშვებს.